ჩვენ გვექნება ჯოკრის მეორე ეპიზოდი და სტუმრებად ყავს უკვე ცოცხალი მოთამაშეები. ეს არის რატი და ბასტო გილოცავთ. ანუ წინაზე მტვრები ყავდა. დიახ. გაიხარე. ხოლო მათი ოპონენტები Hungry Man-ის წარმომადგენლები ვასა და გუგა! რაც შეეხება წესებს, წესები კვლავ უცვლელია და გათამაშდება უსზადო თანხა. შემდეგი წესები, აი წაყვანა როგორ უნდა. დღეს გვექნება ორი პულოკი, რატი და ბასტო არიან ერთ გუნდში, შესაბამისად შემოსილები წითლად, გუგა და ვასა ერთ გუნდში, შესაბამისად შავებში. რამდენსაც გახვალთ ბოლოში, ის თანხა დაგერიცხება თქვენს წარსდგენის ანგარიშს. რაც შეეხება ჩვენს საჩუქარს, სტუმრებს, ეს საჩუქარი იქნება ის, რომ აიტუზება მხოლოდ შავებს შორის რაც იმას ნიშნავს, რომ თქვენ პირველ დარიგებაში ბოლო არ იქნებით და სასჯელის საფრთხე არ დაგემუქრებათ. მაგიდას, ნიკუშას, გუგულიას, ტუზი. ნიკუშას! Yes! ეხლა რაც შეეხება ხიშტებს. ხიშტი არის -200 და ცხრიანებში არის -500. გვაქვს სხვადასხვა დამატებითი რაუნდები, რომელზეც უკვე მოგვიანებით დაგიბრუნდებთ. ნახვამდის ბეზი კოზირი. ბეზი? რა გაქვს? რა ცუდი ბედი. რა გაქვს? აი, დაფიქრდი. ხიშტზე ისმევა ეს საზიზღლო. პასი, პასი, სამწუხაროა. პასი? პასიც? რას მიშვენ ხელს შეჩე? ტუზი მყავდა ხო იცი? მართლა? მიდი, ჩამოდი. ა ყველამ პასი ხო? რა ვქნა ამაში როგორ ვთქვა ერთი შეჩემა, როგორ გაურისკო იმ რაღაცა მღრღნერობას. ოუ რა. ხათა! კიდევ კაი. გავინერვიულე. ეხლა მაინც გაიხიშტები რა აზრი ქონდა? რანაირად გავიხიშტები? ორს ვიტყვი ეხლა რაც არ უნდა. ეგრევე უცებ სამ კაცს გაგრძებ თამაშს. ნახე რა მიჭირავს. ნახეთ ხალხო რა მიჭირავს. პასი. ბასტო. პასი? პასი, პასი, პასი. შენც პასი? არა, ერთი, ერთი. ერთი? ერთი იყოს კი, ერთი იყოს. ჩემივე სიმბოლიკა. აა. თქვენ რა გონიათ ბიჭო რომ ვაჟა გოგოა საკეთე ჯოკერი არ ყავს გადაზოგილი? ვაჟა გოგოა. რატი სანამ მესამე რაუნდს დავარიგებთ. შენ რა შვებ ისე ფარი როგორ მინდეს ფარის ამბები? მარჟა როგორი გაქვს? რამე ახალს ხო არ ხსნი? ახალ ხსნით კი ბატონო 21-ში 21 აპრილს. რატი წარმატებები ძმაო? წარმატებები მადლობა. ბარათაშვილის ორ ნომერში გაიხსნება კარაოკე ბარი, სადაც ოი მამა. გადა გოგოები სივლიან. რა თქმა უნდა. ძალიან სასიამოვნო. ტიტყველი გოგოები იქნებიან სულ ტიტყველი. მე მანდ ვარ. პასი, პასი. პასი და მეც რა თქმა უნდა პასი. შენ დაარიგე? არა. ანუ ნუ გოგო, მე სამი მინდა. აი ამას არ ველოდი. ერთი. ვიშ კოზირს არ ვაცხადებ, მაგრამ ვიშ კოზირს ვატარებ. ოკეი. ოკეი. ვაძანა! გადმოაგდე კოზირი, ოი მამა! დამირეკეთ. ჩემი გაკიდე. აა? მე შენც გქონდა შანსი და მიდი აბა. შენ რა თქვი ერთი თქვი? ორი ვასა? ჰა, წაიღე და ეს მომეცი მე რომ გამეფუჭებინო მაგ. ეს კარო კოზირი იქაც კიდევს, მაგრამ რანაირად რა მეჭირა კარტი ჯოკერი ბიჭო. რა კარტი ეჭირა? პრემიაზე მივდივარ წყნარად რო იცოდე. მიდი ნიკო. რატო შენც ხომ მე პრემია მიყვარს. მეც პრემიაზე მივდივარ. კი, გახვალ. წავიდა ოთხები. გუგა არის. კოზირი. ერთი გავხიშტოთ ბიჭები, რას რა სიტყვა. მე მოდი პასების პრემიას გავაგრძელებ. მეც შემოგიერთდები პასების პრემიით კი ბატონო. შევსებას? ოთხი. შევსებას ოთხი. ერთი. ერთი. ერთიც. ერთიცო. კოზირი დავიწყებ რომ პრემიას გავაგრძელებ. არ გვაწყებს, მაგრამ პრემიაზე უნდა გახვიდე შენ 100%. 100% უკრაინელად. აა მაშინ თუ ერთი თქვი შენ. ტენი მამა? ეს მოდი, ვასამ შეიღრძოს. არა! შეიღრძე! არ ყავდა კოზირი. აუ რატო? ო, ეს კარგია. ეს მე. ვინ ყვავი? აუ რა ცუდად შემეტანა პრემიაზე გასვლა. მოჯოკრე? აა, იასნა შენ მომასკეცე. ერთი აქვს, მაგრამ ეხლა უნდა შეეტენოს. არ შეეტენება აქეთ ვაჟა გოგოა. ვა, ვა, შენ რამდენი თქვი? მე ერთი მაქვს ნათქვამი. ერთი გაქვს ნათქვამი. აი აბა იქ ვაჟა შეეტენოს. აიმე. შენ ხო შეგეტენა? მე შემეტენა ხო, მაგრამ აი აღარ ვიპროფესორებ მაშინ რა წაიღე ეს შენ. რო შენი? ეს მე. მოგვიახლოვდა მეხუთე რაუნდი, რაც იმას ნიშნავს, ოქროსფრად არის გამოსახული. ამ რაუნდში დარიგებული ნებისმიერი ბანქო და შესაბამისად ქულები გაორმაგდება, შესაბამისად ხიშტიც ორმაგდება? სასჯელი ხო არ მოგდაგდება? არა, აქ შეგიძლიათ ერთი მიირთვათ. კამერაში გაწურეთ, კამერაში გამიწურეთ რა ბიჭო. მოდი შენ დედას. პრემიაზე ხარ, ხო? პრემიაზე გახლავართ მე და ბატონი ვასა აღარ. პას, პას. გუგა მე ვარიგე. 3! რა? რა სამი? რატი შევსებას ორი უნდა. გავრისკე რა. მოდი იყოს. პასი. ოპა. Yes. ჩვენ ვართ საქართველო. აუ როგორ არ თქვი, ერთი მაინც გეთქვა რა, ერთი. კაროლა გური? ოკეი. მოხვდა კოზირი. ოკეი. ის ნახე, ექვსიან აგორს გადმოაგდებს ეხა. ძალიან კარგი. რა იცოდი შენ? საღოლ, არ ვიცი. ეგეც ბედი მაქვს, რომ მინდა რომ გამოვაგდებინო ხოლმე კარტები, ექვსიან ნოლიან ყავს გადმოაგდებს ეხა უყურე. ნუ უსმენ ამას გაცნეს. ეს ორი. გუგა რამდენი თქვი შენ? სამი. აბა შევამოწმოთ კოზირებში სიტუაცია. ო? რატი პრემია? ხელი მტკივაცა. ნიშე. არ გაიხიშტო, შე კარგ ძაღლო. არ გავხიშტე. რას გაიხიშტებ? დაუნახე კარტი. მეორეც გაქვს. თავიდან დავარიგე. ჩადი რა. რა ვქნა, რა Yes. კარგია. კოზირიც კი არ მეჭირა. ხო არა, ანუ ორი კოზირი უჭირს. ხო, ნუ კაროჩე რა, ჩემ. მოიცი, მოიცი, რატო შეჩემა? არ მაქვს ჯოკერი. აჰა, მაშინ. მაინც ესე უწევ. ჩამოდი. ჯოკერი მაქვს. აუ თავიდან რა. გაიხარე ძმა. კარგი ის იყო, რა ქვია, რატის გაფუჭება, მაგრამ აი ჩემი პრემია ძალიან ძალიან მეწყინა, იმიტომ რომ წყნარ პრემიაზე ვიყავ. 6 6 6 6, კი ბატონო, აქ დავდით კოზირი. ვალეტი ყვავი, ორი. პასი. კაი, მოდი შევავსე. აუ! დავიმტვრევ ამას თავზე, იმის მაგრად არ გინდა? ბიჭო, უბრალოდ ინტერესი აქვს რა, თორე აი არ ვიცი. რა იცი, რა არ იცი, ჩემი ინტერესი გაქვს ბიჭო? ბიჭო, რავი, აი ესე დავიწყებ თამაშს და თასი შენ გადაწყვეტე. ნახე მაღალს ვისვენ. უნდა გაგვემართოს. რა შვები შეჩემა რა? რატო იწყებ კაროლით თამაშს თო? აუ, ჯვარიც მეჭირა, თქვენ რა გონიათ, განხიშვას მიპირებდით? კაი, ოთხი უნდა წავიღო, ხო? ვერ ავიღებ, მაგრამ არა, მე არ მინდა რომ შემდგენოდა. აჰა, ძმა გვშ. რატომ ესროლე მე რა გონია რომ ამას დავარყო რამეს ყველას? ერთი წუთს კოზირი გყავდა ხო მარტო აი მე. ვაფშე გამტარის გარეშე. მე ბიჭებო. გაძვრა ეს ბიჭო. პაპანა nothing. ეს მე. ჯოკერი არ გყავს? ყავს. ეხლა წაიღოს იმან შეჩემა გულმა და ეგ. გააკეთე. ბიჭო, აი ბიჭო, ვიში კოზირებს ფიქრობდი? უნდა გეთქვა. მაგრამ შეიძლება შენთვის გამომეცნო. რატის თქმა? მე დავარიგე. ჩემი თქმა. პას. ერთი. აზრი არა აქვს აქ. 800? ხო, ანუ 30 ლარი დაგეწერება თუ 10 ლარი თუ 100 ლარი მე 100 ლარს ავირჩევ და პასს ვიტყვი. მეც პასი. რა? აბა. ყველა პასი. ჩაჯმული ვარ, ის სითხე არ მინდა. მართლა არ მინდა, ხო დავლი ერთი უკვე წინაზე. უფ. პასი. ყველამ პასი თქვა, მე ვთქვი ერთი. უფ, ხალხი ხარ. კაი, მოდი რატ კაი იცი როგორ ქნა, შენ არ უნდა შეგეტენოს. 50 ლარი თანხაა მაგას. მე შემეტენა? ჰოპ! ნაჩქი მართი. მოდი რატი? შენ მაინც ყოველ შემთხვევაში გადავა. შენ რამდენი თქვი? პასი. შენ რატი? გადააზუსტე მართლაც რომ. რატის აკეთებ თუ რას აკეთებ? მე რა ვქნა შენ ჩემო შემეტენა და გავაკეთებ მაინც 50 ლარი ცოტა ფულია. რა გიქნა რას? არა, ამას ვეკითხები. სწორ თამაშ თამაშობს. თვითონაც 50 დაიწეს ხუთს წაიღებს. რატისაც შეაკეთებს? შენ ყვავი გადააგდე. ყველამ პასი თქვა, მე ვთქვი ერთი, აუ რაც ვთქვი? რატის ცინკი იყო? რატის ცინკი იყო დამპატიჟა ბარში, რა გინდა? მომეცი რა. აუ კაროლიც გყავს ბიჭო. შენ რამდენი თქვი? რა რა. მას ეს არ მინდა. იქნებ ათიანი არ გყავდათ მეჭირა. ეხლა, იქნებ ათიანი გეჭირა. შენ ორივე გინდა? ერთი. აა, ერთი გინდა და ჯოკერში ბოლო ჩემია უნდა გააკეთო? მოდი შენ. რამდენი გყავს? ბოლო ჩემია. ბოლო შენია? რა თქმა უნდა. ჩვენ თუ წავაგეთ ვაფშე ფული ვერ მიგვაქვს? ვერა. ტაქსით გვიშვენ? ეხლა ჭკვიანია. მეგობრებო, წითელი რაუნდი, რაც იმის მაუწყებელია, რომ უკვე გვაქვს ბაზრის ეტაპი. დიახ. როდესაც თქვენ ამ მენიუდან უნდა შეარჩიოთ შესაბამისი ფასით თქვენთვის სასურველი ბანქო. მოდი ეხლა გამოვავლინოთ ვინ იქნება პირველი ამრჩევი ადამიანი, მეორე ამრჩევი ადამიანი. ამას გამოვიკვლევთ აი ამ ტუზების თანმიმდევრობით. პირველი, მეორე, მესამე, მეოთხე. რატი ერთი ძალიან მნიშვნელოვანი წესია, რო იცოდე. შენ თუ ისეთ კარტს იტყვი, რომელიც უკვე არჩეულია, ის კარტი არ გირიგდება. ანუ დავუშვათ ეხლა რო თქვა ჯოკერი და ვასაც ქონდეს ნაყიდი ორივე. ჯოკერი თუ აღარ არის, ვსო, დაიხურე. მითხარი. შენი ორი კარტი. ბატონო რატი მოიფიქრეთ? შემიძლია არც აირჩიო. კამერას აჩვენეთ მაინც თქვენი შენაძენები, დავაფიქსიროთ და კოზირი გვექნება ჯვარი. კიდევ კაი ჯვარია კოზირი, რა ჯვარი, ბიჭო? აი ეგ ორი ჯოკერი და ამოისმი. ორი? მთავარია არ გაიხიშტო და ის ძღნერი არ დალიო, თორე მერე ცუდ ხასიათს დადგება. ექვსი! ამოღება უნდა ექვსი რა არის, ბარემ რო კაი, ექვსი. დავუწერ. პასი! რას აკეთებ? შეავსე, მიდი, რატის ჩემი ორი კარტია. ექვსი როგორ ვთქვი, იცი, აი ღამე ერთ არ თუ ავიღო. პასი? ბიჭო, ანუ მე დამეხარჯა? არა, ფული არ გიხარჯება ეხლა ჯოკერით უთქვი და არ მოგივიდა არა, ვერ გავიგე ერთი წამი. არა? არა. ჯოკერი თქვი შენ დამყალო? ვაბანკზე წავედი, მეთქი ეგ მეჭველი არა. არა, იზარსავეთ ეხლა. რა აზრი არა, შენ რომ არა, თორნიკე. მიდი ის იაპონური ითამაშე შემერე. ერთი ჯოკერი თქვი მარტო მეტი არაფერი? ე მე ვთქვი ორივე, მაშინ. ორი ჯოკერი. მიიღო, 7 არვიანი მიიღო. ორ გარდა. ორ გარდა. სამი? სამი? შენ ჩემა იმდენი იწუწუნე იტყოდა, აბა რას იზამე. თუ არ მე უნდა თუ წავიყო მოვიყო რა. ვისი კოზირი? თუ წავიყო. რაღაც გაგატანს შეჩემ. კიდევ ვისი კოზირი? ტუზი არ არის შეჩემ, დამა არის დარჩენილი. არ ყავს კოზირი. შეიძლება ჩაწოლილია. აუ რატი რა კოზირებში ხარ შეჩემ. თორნიკე კარგი. გაეკდი რა. ექვსი თუ არ აიღე, შენ ხარ გეი. ვერ ავიღებ ექვსი. როგორც აიღებ შეჩემ. რატი კი არის ჩაკოზრიანებული, მაგრამ. აუ რამდენი კოზირი ყოლია? მე მგონი ვალეტ დამაკოზრი. ოთხი აგური აქვს კიდე. მიდი შეჩემ წაგიღია და ეგ არის. აუ რას აკეთებ? ბიჭო სულ ნუ წირი ექვსი და ათიან აგურით. ბიჭო რა შეჩემ ყველა აგური წასულია. აგური თუ ბიჭო მაგ თორნიკე ეხლა დილეტანტობას მიდი, შენ მიდი, რომ აბა, აზრი არ რატი, ხარ მიდი, აბა. თამაშის რა და იქნებ წაიღოს ნახოთ. არა ვეხარ წავიღებ მე. არ! ვერა? ეს უნდა წაგიღო? აგურებში ვთქვი შეჩემა და ორ ჯოკერში რა. მოდი რა ვხდათ ისე? შენ რაღაც ყველა გინდა ამის მერე? ანუ ოთხი კარტი. სამი თქვი? სამი თქვი? გავიგე და ანუ რო არ დამჯდარიყო ესე ამას სამი კოზირი რო არ ქონოდა. აუ ჩემი. ერთი წუთი. მე ჩემ პასს მაინც წავიღებ წყნარ. გეხვეწები რა. რატო ატარე აბა ეს კარო ის არის? ათიან. ჩემი კარგი. რატო ატარე აბა ეს დედამიწა? რატო ვატარე? აი მაგიტო მე გადავაგდე ვალეტი. გინდა გავატარე ვალეტ ყავი ყავდა? სხვა ვარიანტი არ მქონდა. ხო და მაგიტო მეკოთხე. ავი გადავაგდე. რატო დამღუპე ვასი? აუ რა 500 წავედი. რატო გამიყარე? მოდი განვიხილოთ. იმის გამო რომ რატის არ გამოვიდა შესყიდვა, ხელუხლებელნი რჩებით და თქვენ გაქვთ ანგარიშზე 980 ლარი. ამ ეტაპისთვის ნიკანორს 300 ლარი ჩამოაკლდება, შესაბამისად ბიჭებს აქვთ 1130 ლარი. ძალიან ცოტა. მაინც ვერ ვიგებთ. 91-ზეა რა. წარმატებებს გისურვებთ, წავიდა ცხრიანები და ხიშტი -500-ზე შეგახსენებთ. დაარიგეთ. რაღა ჯვარი ამოვიდა. ისე ხო ხედავ ეს ყიდვა არ არის მაინდა-მაინც გასახარებელი. ანუ ამიტომაც ძალიან საინტერესო ოფშენი რა. ხო და საინტერესოა ძალიან. კოზირი. კოზირი არის ბეზე. ბეზე. და ამას ბეზე. აუ ბიჭო ხო გთხოვ ეგ არ მითხრა თქო ბეზეს რო ვიტყვი თქო. ერთი. პასი? რატი? შევსებას 8. ოთხი. ოთხი. მოდი კაი უეჭველი იყოს და იყოს 1 2. მოდი ესე დავიწყოთ ჩვენი თამაზი. კარგი, სასიამოვნოა, ეს ერთი წავიღე. მოდი გავაგრძელოთ ესე ჩვენი თამაში. ჰა ჯიმა. თუს გულია ოღონდ აგური არ გეგონა. ვიცი, დავიმახე. მიდი ჯიმი. აჯმა. აჯმა. მაგარი ბიჭი იქნებოდი. შეეტანა ბასტოს ერთი უკვე, ძალიან სასიამოვნოა. კი. მოდი ესე მოვიქცეთ. რატომ ოთხი თქვა? ხო არ უყურებ ჩემ კარტს მართლა? არა, რატო? არა, ხო არ ჩანს. რო უყურებდე, ვაფშე სხვა რო უყურებდე, კაროჩე, ეხა მივხვდი იმას არ იცამდი რაც უნდა ხო, იასნა. დაგსვავდი ესეც მარტო. რაზე? ხიშტზე. უეჭველი. ჯუჯუს ხო? ალბათ ეგ გულისხმობ. კი. კი. კი, ნინო. ერთიც გინდა ხო რა თქმა შენ? ინტერესნო. ინტერესნო. ეს რატის ოთხი? დამეყენებინა. ო, შენი ერთი კარტი კი არ მახსოვს. ჯემსი. მე მგონი ერთი არის. კი, არა. ერთი რა მაინტერესებს, არ მგონია, მაგრამ შენ ხო გაკეთებული ხარ. მე ჩემ. ხო და მოდი გავრისკავ რა იქნებ. ეს გავაკეთე რა. რას აკეთებ? ხო და ვიცოდი დამააგურე შეჩემა რაც არ უნდა. აა შენ მე შეიძლება არ ყავდა, მაგაზე ვითამაშე, რომ იქნებ ჯოკერი არ ყავდეს თქო და მერე უნდა გეცხადებინა და მერე ცალკე უნდა მინერვიულო. ანუ რატი გაფუჭდა მარტო? არა, რატი გაკეთდა. კი არა და ბასტო გაფუჭდა ხო? კი. ვაცხადო? ხო. ბეზე. აი რაში ვაცხადე ხა ხო ბეზე, რო იცოდეთ. პასი. 3. და მე დავარტყავ. პასი. 5 5. უნდა ავიღოთ ეს რა რა. წავიდა. აუ შემეშალა მაინც. ამდენი ვიფიქრე და მაინც სისულელე გავაკეთე რა. შეიძლება დავაბრუნო. არა, გამოგვშვა. ვერ დავიბრუნებ? აუ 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 რა მივეცით. ნახე რა კაი რაღაც იქნება. აა, უი გენიალნი მიქნია. ყველა საუბრობ. 5 ვთქვი მე თუ 4? ხო, მაგრამ შენ 5 თქვი. 5 ვთქვი. მაშინ მოჯოკრავ? რატი მორი წაიღო ხო უკვე? კი ბატონო. დიახ. და რამდენი და რატი? დიახ ბატონო, 3 ხო? ბიჭო, ძალიან ისე თანაბრად წარმატების ნიკო და რა ვიცი, გაგვემატებს. თერს გადაშავ გადაქცეს გადაქცეს გადაქცეს. ო, აი აქ უკვე ამინდი სრულიად შეიცვალა. გასტო ტარე კამერაში ცოტა ხან. ერთი წუთი რა, გეხვეწ, ჩემი სანერვიულო მაქვს. თუ გინდა ხვალ გავაგრძოლებთ მართლა რა. არა, რატი დაიკიდე, იფიქრე რამდენი ხანიც გინდა. ამენო. ცალად მაქვს რა გჭირს ბიჭო, ცალად. ინტერიმო აიასამე დორინე. ამენო, ამენო. ეს ჯოკერი მაინც ტყუილად გეჭირა და რაღაცაში მეც გამოიყენე. არა ბიჭო, სხვა ამბავია აქ აი ხა ეს რა. აი რა ინფორმაცია რა მოგეცა ამან? სიშტერე არის ეს ყველაფერი. ოპ! ლარი მოვიცილე რა. აი ეს მინდოდა აი რა. მომეცი. სალათი არ მყავდა მინდა გითხრა. არ მყავდა? ბიჭო, მაგრამ ორ რისკს ერთად ვერ დავიჭერდი რა. ოკეი, კაი. მოდი ესე ვქნათ. ესე ვქნათ. აა! Call me. Yo baby. Yeah baby. შენ არ უნდა შეგტენო ეხლა. შენ ვერ აიღე ხო შენი უკვე? არა, ჩემი ავიღე. იმედია, რა ვიცი. ეხლა უნდა ვაცხადო. აა, რას იძახი? ნიკა მაჩვენე. მე ნიკანორს მგონია რომ უჭირავს გული. ნიკანორს არ უჭირავს, მაგრამ რატის უჭირავს გული? ნიკანორსაც უჭირავს. აბა რა! აბა რა! აბა რა! ვინაიდან და რადგანაც არ ხართ მიდრეკილები ხიშტისკენ, ესეთი რამ გადავწყვიტე მე პირადად. თუ მოიგებთ ღმერთმა გაგატანოთ ბევრი საჩუქარი და ჩვენმა წარსმგენმა, თუ წააგეთ ამ შემთხვევაში მიირთმევთ თითო-თითო თქვენთვის სასურველ შოტს. ჯიგრებო, ჩიფსი არა მე ვადიგე? გინდა? კი. აუ მინდა ჩიფსი. გაგიხსნა ჩემო პარტნიორო. რატი? პრემიაზე ხარ? და ბევრი არის, ჰა? უოჭველი? მოდი ნაღდი რო ვქნათ. კი. მოდი ორი. მეც ორი. პასი. ხო. ორი, ორი პასი. ოთხი. ბუზი გაზის სერიოზული სხვათა შორის. რატომ რამდენი თქვა ორი ხო? ამ ორში. აუ, ერთი წუთი ბუზკაც. ანუ რატი ძალიან უჭირს მე დარწმუნებული ვარ. ჩამო ბიჭო, ჩამო. თითოეულ მუვზე როგორ უღრმავდება რატი? ეს რა გაგიკეთა? აი ჩემი დედა დამაწერე მესამე ჯერ აი ეს რაღაც არ მყავს ჩემმა ეს კოზირი. ნაის! იეს! ნაის! რა კოზირი, კოზირი? კოზირი კი არა, ყველა გვინდა, ხო? მე ორი მინდა და შენ? მე ოთხი. აი უყურე ჩემ კარტებს ეხლა და ნახავ. რამდენი შეტონა ერთი? ბიჭო, ჩამოვედით ხო. შეეტანა რა თან ისა. ხო ვიცი. დანელიას შე. რატი დანელია რა წუთი? ავიღე მე ერთი. ეხა ამათ გაინაწილა კარტი რა. ორი. რა ვქნა ბიჭო, მაგარი, აი ნახე როგორი კარტი მყავს, ნახე. ხო რა ვქნა, ვერაფერს ვერ ვიცი. ოთხი. გეიყვენ. გეიყვენ რო? ჯვარმა წაიღოს. ანუ აქ. არა, რა აზრი აქვს იცი? რო ყველაფერს აზრი ქონდა. მეგობრებო, იმედია სწორ შკუა ისწავლეთ შეძენასთან დაკავშირებით და უნდა იცოდეთ სწორედ გამოყენება. ახლა შესყიდვებია. აა, შესყიდვები. აა! გუგა ეხა ანუ ფულის დაკარგვა ძალიან ცუდია, ხო იცი? ვიცი. მეგობრებო, კოზირი იქნება აგური. შეიძლება გუგამ ორი კარტი შეიძინა და -300 აიღო და მოუკალავ კიდეს. ეხა რატი რაც კი IQ გაქვს შენ ჩემმა ყველაფერი გამოიყენე. ორი გუგა! მეც ესე იგი ორი რო თქვა, გუგა რო გააფუჭოთ დამთავრებულია. თუ თანაბრად ავიღეთ, ვაგებთ ხო ესე იგი? სამი. დავწეროთ სამი რატის. ესე იგი ოთხია შეტენვა, ბოი იყვე? და რას აკეთებს? მოდი აქ! ვიცები რომ იმედო. არ ვიცი რას ეცდები, მაგრამ ე ამას უნდა შევტანოთ, ეგ არის ყველაზე მთავარი. მე მხოლოდ ტუშ კოზირს ვხედავ მოედანზე. რომელიც შენ გამიყარე, ესე ვიტყოდი, დავამატებდი. ა კოზირი არ გვინდა? ბაბუა! კარგად. შენაძირალა. ესე იგი ხიშტის გარეშე იყო მთელი თამაში, ეგრე გამოვიდა. ხო, იმიტომ რომ ჩაჯმულები ვზივართ ოთხი კაცი. მაგრამ უნდა წააგო ნიკა და დავალევინოთ მაინც რა. ძალიან ნერვიულობ და რა ხდება? ახლა წაიღე. გუგა შენ ერთი გინდა მარტო ხო კიდო? მარტო ერთი. მაგრამ ნანახე ეს? მოდი. მოივლი. მოივლი ნიჩკა. მაგარი კანკალი მიდის. ვერც კანკალი სხვათა შორის. პროჭისა. ჩემ მაყუთი დევს იქ. ან წევიღებ, ან ამას დავლე. კოზი არა, რა მიდი, მიდი, ან ჯოკერი შეიძლება არ ყავს. თუ ორივე. ოხო. აუ რა, ეს უზის ეხა ჯოკერით, კაროჩე, ესე სიტუაციაა რა. გუგას ყავს ჯოკერი, ეს უზის ზემოდან ჯოკერით, ეს დიდებს ყრის. ეს უნდა ვქნა რა, იქნებ ამან გაიგაწიოს. ხო, გუგა, არ მანერვიულა. შენ ვინ ხარ? ბიჭო, რა ხდება? დიდი ფული მიაქვთ გუგა. მე პროსტა მე ხელფეხ შეკრული ვარ. ტაიმ ბანკი გაქვს ჩართული. მიდი, მიდი. აა მივხვდივს რო. წაიღე? კაი იყო, ეს კაი იყო. მოჩავს. არა, მაინც კაი იყო. მოდი და ალბათ ეგეც არის. ხო. მე არ ვიცი რა მოხდება. აბა რას მინდა? ეგ მოხდება, იარს უნდა ვიცოდი რა გეჭირა. მოიცა, მოიცა, ეხა ხო უნდა აცხადოს. კი ბატონო. ე არ უნდა შეგეტენოს, ხო? კი. კაროჩე, ერთი არის დარჩენილი ეხა რა, უეჭველი რა. გული. იასნა შეჩემა იას. ყავს? ნიჟე? ყავს? ხო. მე მაგიტო ვერ ვატარებდი შეჩემა. მე რას ნერვიულობ? მაქი მართლა კოზირია რა. ბიჭებს რომ მოეგო დღეს წაიღებდნენ სახლში 300 ლარით ნაკლებს, ხო? 1220 ლარს. სამწუხაროდ თანხა ვერ მოიგეს, მაგრამ მოიგეს ჩვენი ძვირფასი სასმელები. ჩვენ აგირჩიოთ თუ თქვენ თითო შეგიძლიათ გადაჰკრათ. აუ, პროსტა რამე ჩიფსი ან რამე მომეცით. ჩიფსი მოიტანეთ ბიჭებო. მიდი, მიდი, აი რა. აი, ტალია კაცმა. აჰა, აი. აჰა, კაცი. რა შენ? მოიცი, მოიცი. დალია უკვე? გადაყვაპე. მივირთე. არა, არ ქნა, არა, არა, არა. სტოპ, სტოპ. ოჩა. ბრავო. მადლობა, მადლობა ბიჭებო. ბრავო, მადლობა კაი თქვენ რომ თამაში იყო. მოხვედით. გენაცვალე ძმაო.